ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური სამმართველოს ინფორმაციით, ფოთის სანაპირო ზოლზე სამი დღის მანძილზე მზიანი ამინდი შენარჩუნდება. Შავი ზღვის სანაპირო ზოლში დღეს 28 თებერვალს მოსალოდნელია ძირითადად უნალექო ამინდი დღისითაც და ღამითაც. Იქროლებს აღმოსავლეთის ქარი დღისით 5-10 მეტრი წამში სიჩქარით, ღამით 14-19 მეტრ წამამდე. ჰაერის ტემპერატურა დათბება 17-დან 19 გრადუსამდე დღისით, ღამით 7-დან 9 გრადუსამდე. Ძირითადად მომდევნო ორი დღის განმავლობაში უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური სამმართველოს ამინდის მომავალ პროგნოზს უახლოეს დღეებში შემოგთავაზებთ.